სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო პოლიტიკური ნიშნის სპორტსმენების შევიწროების ფაქტებს უარყოფს. ჩვენ თვლით, რომ ყველა სპორტსმენი ამავე დროს თავისი ქვეყნის მოქალაქეა და შესაბამისად სრული უფლება აქვს გამოხატავდეს თავის მოქალაქეობრივ ან პოლიტიკურ შეხედულებას. ამ მხრივ სამინისტროს არასოდეს შეუზღუდავს არცერთი სპორტსმენი ნათქვამია განცხადებაში. ცოტა ხნით ადრე განცხადება გაავრცელა საზოგადოებრივი მოძრაობის სპორტის თემატურმა ჯგუფმა, სადაც ნათქვამია, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ქვეყანაში სპორტისა და სპორტსმენთა პოლიტიზირება მოახდინა.